კანადელი პოპ ვარსკვლავი ჯასტინ ბიბერი მუსიკალურ ინდუსტრიას სულ ცოტა ხნის წინ დაუბრუნდა. ამ მოკლე პერიოდში ალბომი გამოუშვა და ახალი ნამუშევრებით თაყვანის მცემლები გაანებივრა. ახლა კი არტისტმა ორ კომპოზიციაზე გადაღებული კლიპი გაავრცელა. ნამუშევარში პროფესიონალი მოცეკვავების ნომრებია შემოთავაზებული. ცნობისთვის, ჯასტინ ბიბერის YouTube-ის არხზე ყოველკვირეულად ახალი ვიდეოები გავრცელდება. Ob მომღერალმა Katy Perry ახალი ნამუშევარი გავრცელა. კომპოზიციაზე Never Worn White გადაღებული კლიპის ბოლო ეპიზოდში ჩანს, რომ ის ორსულადა. ვიდეოს პრემიერის შემდეგ სოციალურ ქსელში დიდი აჟიოტაჟი ატყდა. მომღერალმა კი Twitter-ზე დაწერა: "ოხ მერთო, რა კარგია, რომ ამის დამალვა აღარ მომიწევს. ეს Katy Perry-ის პირველი შვილი იქნება, ხოლო რაც მის საქმროს 43 წლის მსახიობ Orlando Bloom შეეხება, მას პირველი ქორწინებიდან ვაჟი უკვე ჰყავს." გასულ წელს 56 წლის ცნობილი მსახიობი ნიკოლას კეიჯი მეოთხე ცოლს გაშორდა. ახლა კი ის საზოგადოების წინაშე ახალი 26 წლის შეყვარებულით წარდგა. წყუმა ნიუ-იორკში მუზეუმი მოინახულა. ისინი ქუჩაში ხელი-ხელ ჩაკიდებულები დადიოდნენ. ნიკოლასი საკმაოდ ბედნიერი და კმაყოფილი ჩანდა. ტაბლოიდების ცნობით წყვილი სულ რაღაც ორი თვე არაც ერთმანეთს ხვდება. სოციალურ ქსელში უკვე ხუმრობის შემცველი კომენტარებიც დაიწერა. ადამიანები კიანუ რივს ურჩევენ ნიკოლას მადლობა გადაუხადოს, რადგან მასსა და მის საცოლეზე ალექსანდრა გრანძე უკვე აღარავინ ისაუბრებს.